შინაგან საქმეთა მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს აჭარაში საკურორტო სეზონის გახსნასთან დაკავშირებით საქართველოს რეგიონების სამხარეო სამმართველოების ხელმძღვანელებთან სამუშაო თათბირი ჩაატარა. სამხარეო სამმართველოების ხელმძღვანელების ინფორმაციით ადგილობრივმა სამართალდამცავებმა ერთკვირიანი მოსამზადებელი კურსი გაიარეს ტურისტებისა და დამსვენებლების უსაფრთხოების დონის ამაღლების მიზნით. საკურორტო სეზონისთვის აჭარის რეგიონში თბილისიდან და სხვადასხვა რეგიონებიდან სამართალდამცავების დამატებითი კონტინგენტი ჩამოვიდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად თათბირზე ასევე განიხილეს პოლიციის მუშაობის 6 თვის შედეგები. წარმოდგენილი სტატისტიკური მონაცემებით 2013 წლის პირველ ნახევარში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით დანაშაულმა 3277 ერთეულით იკლო, ხოლო დანაშაულის გახსნის მაჩვენებელი გაორმაგებულია. უწყების მონაცემებით 2013 წელს აჭარაში მომხდარი 1282 დანაშაულიდან 771 გახსნილია. საქმის გახსნის მაჩვენებელმა კი წინა წელთან შედარებით 54.4%-ით იმატა. 3350 ერთეულით ნაკლები დანაშაულის კლება და ამავდროულად გახსნის მაჩვენებელი არის გაორმაგებული. თუ გასულ წელს იყო მაგალითად 26%, წელს გვაქვს 51%. ეს არის წარმოუდგენელი შედეგია, ძალიან დიდი პროგრესია.